აბა, ვეცადოთ რომ გავაკეთოთ ეს სწორად. უნდა დავაყენოთ ეს თეთრი ისარი ამ ფერად ადგილებში. აბა, წავიდა. ერთი გამოგვივიდა შემდეგ. ვაიმე უკვე ძნელია. ორი. აბა ეხლა ლურჯში უნდა მოვათავსოთ. ძალიან რთული ხდება, იმიტომ რომ უფრო ჩქარდება და ადგილიც უფრო ნაკლებია. ოთხი. ხუთი. აუ, ეხლა მართლა მეშინია უკვე. დუ-დუ-დუ-დუ-დუ-დუ-დუ-დუ. ექვსი. ეხლა 7, 8 და 9 ყველაზე რთულია. ვაუ, კიდე 8 და 9. ვაიმე, მეშინია. და დაგვრჩა ბოლო, ეს არის პროსტა არარეალური. დედა, არ გამომივა მე მგონი, მაგრამ უნდა ვცადო, სხვა გზა არა გვაქვს და აბა. <gasps> Oh no! არა რა, აი მეცხრეს გაკეთება არარეალურია რა, არავის არ გამოუვა ჩემი აზრით და თუ ვინმეს გამოუვიდა დამისკრინეთ და სკრინი კომენტარებში ჩამიტოვეთ. აბა ვნახოთ..